გამარჯობა, მოგესალმებით. ეთერშია ჩვენი უკვე ტრადიციული რუბრიკა, რომელსაც Coca-Cola წარმოგვიდგენს. Ამ რუბრიკაში ჩვენ ვსინჯავთ ხოლმე სხვადასხვა კერძებს Coca-Cola-სთან ერთად და მიდის მე ამის განხილვა. Ამჯერად ცოტა განსხვავებული ფორმატით ვართ პირდაპირ ჩვენ ოფისში, სადაც შუა მუშაობის პროცესის დროს გადავწყვიტეთ, რომ ამჯერად რამე კერძი გამოვიძახოთ და აქ გავაკეთოთ ეს რუბრიკა. 0 3 2. Მომზადებულია. Ანუ ზეპირატიცის რა. Მაგისთვის უნდა ქონდეს შემძველი კაცი ხარ. Ბლოკნოტი წავკეთე. Ხოლმე ტელეფონია. Მე მომზადებულია ულიმიტო აქვს. ძველი ფორმაციის კაცი რო ესე ვიცერ ბლოკნოტი. 0 3 2. 2. 0 4 22 22. Ძალიან კაცი გძგავის შაურმა. ო. გამარჯობა. შეკვეთა გვინდა სხვადასხვა რაღაცეების. კი ბატონო. სხვადასხვა რაღაცეების რა? შაურმა, მაგრამ სხვადასხვა რაღაცეები. კი ბატონო, მაშინ ახლა გეტყვით. ერთი შენამდე. და ისა რა ქვია, ერთი წამი რა, რა გინდა ეგრე მარტივი არ არის. რები გაქვთ? მე უკვე გავძახი, თუ გინდა თქვენ მოუსმინე. Modit ჩემზე ჩაწერეთ ფახიტასი. აი, ჩემზე ჩაწერეთ ფახიტასი. Და ქათმის ფრთებიც მიაყოლეთ რა. ქათმის მექსიკური ნაგეტსი. მექსიკური ნაგეტსი. Რომელსაც ისეთი გემრიელი თოუსი მოყვება, ამბობენ გოჭი შეგაჭარს. Ну, а это как бы витамин, как бы. Дамотет ეგ გოჭიც. გოჭი შემცველი соуსი დაამატეთ. ეხლა მეორე. ეხლა მეორე. მეორე. მე მინდა ბურიტო. ბურიტო. კი ბატონო. ბურიტო ესეთი მოკეცილი სიმინდის ფირფიტაში ჩადებული ხორცები არ არის გემრიელი? ვერაფერი მოკეცილი, ლამაზად გადაკეცილი. გამოეთიშე შენ. უკომპრომისოა. შეკეთის მიღების დროს უკომპრომისოა. და შეიძლება ლობიოს გარეშე ბურიტო შეიძლება? ბურიტო ლობიოს გარეშე შეიძლებაო ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი გიყურე. ეს ლობიო მე ჩამიხარ. ვიტო რა ვიფიქრე, იცი ახლა რომ გიყურებთ? აბა. ამ ჩემ შაურმას ცოტახანი აქ მივაძინე. და ერთი რა მომიტანეთ ეს ეგზოტიკა ერთი ძალიან აი კარტოფილის მჭამდი თუ გინდა. ვინ მოიყვანო სტუმრად ჯანსო გააგვერცია. Ulme, ca ordinele germane, Idan. Mai înțeleg pe țara câte bine, Hlei. E ca nu mă uit, ca 22 de ani de gen, te-au văzut pe mine. Ce-am spus? Mi-e drăguț, mă uit. Pane de magie. Mă tva. Pentru că lăpsta, mă tva, se așa o brune smere, dar... Ica? Mă uit în zere. A, ui, mă tva. E o didică, ați eu gămoțe, o mere ceaieria stadionis. E cum da copilii gaui, da? Stadionis stațuis. Piruelat mohta, fără o egeni vergaui, ne. Pirua ქვეჯგუფიდან ვერ გავა. Არა, ეს არის უცნობი სტატისტიკა არის, რომ სოფლიო ჩემპიონები რო ჩემიან ჯგუფებში განძენეს ლამაზად. საფრანგეთის და ესპანეთის ტრადიცია, ხო? დიახ, ხელ როგორ გავერდენენ? არა, ანა ვერ გავიდოდნენ. უბრალოდ ეს ლამაზი ტრადიცია. შემო უნახეს შვილებს. შე ხო, ის არის ხო? კონცერტი ხო არ მიდიხარ და თუ ელტონ ჯონის? არა, ვერ მიდიوار. ნოტო? ვერავინ ვერ მივდივარ, ესე აქ მოვიტანო, ზბორნიკი და მოусმინო, მე თავიდანვე არ მივდიოდ. ელტონ ჯონი ჩამოდის მაგასი ცხეებში, ხო ჩამოდგირას არის რაღაც 40 გრადუსი თუ რაღაც. ბათუმში ეგრეა? ბათუმში იქ არის თუ არის დასავლეთში. არა ხა ბათუმში ესეთი ტემპერატურაც რო იყოს, კაცო. ხო, იქ უკვე საოცრება ზევენესტის სასპანდი ელტონი. საწყალი ახლა იმ ძაბულილი ეკნება გამოცდილება. იჯაკები და ქუდები უყარს. შეიძლება ჩაი ხაშოს კიდევ სოფს თენა მონძილე. ახლა ისო კერცდა. ამ ხელა ლორდი კაცი ხო? ან საკუთარ მე და ხობულეთი თუ მოიწონება. ხობულეთში თუ გაატარებენ? კი, ხობულეთში აურჩევია რაღაცა უძრავი ქონება. მარა არა, ეხა ხო შემოვლით იქ და დააკეთეს და იქ. ხო, მარა მაინც შეიძლება. ო, რასტიანებში თუ მოხდა მოეწონა. მანდ კარგია ხობულეთში. მე როგორც ძალიან ბევრი ხარ. კი, და თან აკეთებ ხო კარგი ზღვა.
Drodze ha chechamet. Nu, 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 n